გავარჯობათ დაგებრუნდით შემდეგი ვიდეოთი, ისევ Minecraft survival-ში იკასთან ერთად. მეგესალმებით. აი, ჭრიალი იყო ეს კამის. მადლობა, გეიხარ. ხო და მოკლედ, ამ ვიდეოში რას ვაპირებთ? ვილეჯერების სახლის გაკეთებას, რომელსაც ყველა ელოდა. აი აქ არიან, აი ესენ უნდა გავამრავლოთ რა. ვიხარ, უდად. დაწევდი. ფეროულებს შეუქმნათ. გამრავდნენ ძმაო რა გინდა. 4 არიან უკვე. აი ეხლა სადავაშენოთ, მოდი ვიპოვოთ ადგილი რამე რა. ბალე. მე აქ ვფიქრობ. არა სახლის წინ არა, გამოსასვლელია იგივე მაგას ვარ დავეტაკებით არა. აი აქ რა, ეს იმას ავქანთ. მოდი, ან ვაფშე იქითაც შეიძლება ცოტა. აი. სად? საერთოდ. ამარა ეს პატარა დილი. აი ეს აქაც შეიძლება რომ გავო ის მოვასწოროთ აქაურო. აი დავიწყოთ მოდი აქ რა. ნუ მართლა ბაღში რა ხდება ვა? სანამ ამას ავაშენებთ გაიზრდება და მე გავამბროლებ კიდევაც სოფლებს. რა სიმაღლეზე იყოს ე? აი ამ სიმაღლეზე იყოს რა ეს მომდროთ უკვე მოდი. ხო? მაინც თამაში სონს დაუწიო. იყოს ესე რა ჩეთი ერთი ის არის რა. ხო ესე იყოს მე. წავიდა. გავასწორეთ აგერ ცოტა გითკენაც გავასწორებ და დავიწყებთ უკვე აშენებას რა. როგორც აქეთკენ მე გავასწორებთ, იმიტომ რომ ეს ადგილი ეყოფა ეხლა რაც უნდა ავაშენოთ. ეხლა გვინდა ხეები და რაღაცა რა. აი მაგეთკენ წავედი, ეს ნახე რა გაიადგინე. ესა საჩენდა ხა? ხო, მე რამე ავაშენოთ აქ. იმას ავქანთ, ხეები მოვასწოროთ და კაი დავიწყოთ ეხლა ხეები გვინდა ბევრი. A few moments later. ეგა ხო აგროვეთ ხეები, კობლსტოუნი და ცოტა თეთრი ხე. აუ. არში დავიწყეთ რა. მოიცა ხა როგორ გავაკეთე. აქედან იყოს შეასვლელი ეს. პირველი 4 ბლოკი დავდგათ. 5 ისე. ოპა. აუ რამდენი კობლსტოუნი ქონია. ესე და ერთი. აი მეტი აღარ უნდა ხო ნიკა მოდიება. ხო კაია რა. ორი სამი ერთი ესე ეგა ბოძები გავაკეთეთ ნიკა. ეხა გვინდა ბოძები თუ გააკეთე ძმაო, ჩვენ გინდა რაო? ეხა გავაკეთოთ, აქ შესასვლელი იქნება და აი ესე რა. ნახოთ თავა როგორი გამა. ჟობა. მიდი რა ფანჯრები მოიტანე. თუ არა გვაქვს ქვიშაზე წადი.
ჭვიც აქენი მოდი. შიგნიდან ესე გააკეთე რა. გაიგე? აი ესე გააკეთე შიგნიდან. ოღონდ იმას არ უნდა შეუერთდეს რა. აი ესე დადგი. აღარა შედა. აჰა, ხეები და გააკეთე მინდა დადგი. შუშები ჩავსვით, ეხლა ზევიდან უნდა გავაკეთო. იმენ აზია რა ვარ მაინც ერთ. აი ეს აქვს უდათ, აი. ეს. აი ხაზად. ესეც უდათ. აი ეს. აიგა. აიგო. მეც მეიქიდან გამოვიყვანოს. ავის ეს მე მოდი. საბჭოთა კავშირს ვაკეთებთ? ეს ცუდად აქვს. რა მოგწონათ? გავასწორე უკვე. აი იქ დაგჩვენე. ესე მაინკრაფტი. ეხლა რა ხდება? ხა იქ ზევით უნდა გავაკეთო. აი აქ. ამოდ თუ გინდა მეხმარე. ეხა გადავაფაროთ. ნიკო, გადავაფაროთ ეხა. და იგა რა შესასვლელი რამე. ვაუ. ეჰე. ნუ გამიშორ გადმოვიდი. პროცესორი. იგა. დავიწყოთ გადაფარა.
ტორჩები გვინდა ხა გავანათლოთ. წამბარი დავიძიოთ რა. აქ ჩოლებრივი ვიქო, ხო? სადა, ხო. გახსენია შემისა, ო! Вийти. Кому? Аё. Кай хамоდი უცებ გავაკეთოთ აქ. ხო. მოდი მოგცე. Cobblestone. ხუთი ცალი დააკდა. და ის მე იმას ვაგონს და ლიანდაგეს მოვიტანა. შევიყვან სოფლეები მიცა. წამო. კაიგე. სოფლეები ჩავსვათ, მოდი. რამდენი ხანია აქ არიან ჩემ? ჩაჯეკით. რაუდი 1.7 ჩაჯეშენი. მაგას გვაწვალებენ ხა ეს. აჰა, მეორეც. აი ჩაჯდა. დაიცა? დაიცა. ხვი პიკი არ უნდა გაუხიო. ეგა. კაი, ხა მოიცა. ლიანდაგები გავაკეთოთ, გიჩე? და რორავე მოვაწვე. უნდა მოვაწვეთ, ხო? აგერ და ეგას ეკეთებია. 1 2 ცალი ხადაგჭა. სადაო? აი ეგ. ფიგი ჩოსწოჩი. არ უნდა კაცო. ეს ნაიცა. მიდი ეს წაიყვანე შენ. ლიანდაგები შო. ვიძაიო რა ჩაგერა დებილი. არა შენი ჩამომივარდა. რა ზაგეთე? ჩამომივარდა. არ მოდის ბიჭო დებილი ეს. არა. ისე ჩაუვია. აუ როგორ ჩამოვარდა ბოლოში იყო უკვე ამის. ეგა. ეს ავიყვანე. ეს ამოდის ეგ. ამით ამოიყვანე მიდი ტორჩებს დავდგო. ოიდა რა შევქარა ისი. ეგა. მიცა ხაზოვანათო. საქართველოსია.
ეს ეგა მე ხა ის დაუდგა ბიჭო ეხა მოიტანე ისე ნიკა მოიცა საწოლი ხო საწოლები მოიტანე მოიც ჯერ დავიძინოთ წამ მოიცანე მაშინ მან თუ გაქვს საწოლი მე დაწე ოჯახ ხო დამარ საბრადო დამარ აფრით ხარ ამოდა დაწ ამოუტანო ლოგინები გაქვს ლოგინები კი აი ამოუტანე სანდვი ვაგდო მე ჯეგეტყვი აი მეებში დავდგათ რა აი ეს მოიცანე აი ეს აი რესელი ბევრი გაქვს ოპა ოი მოთა მაშია აჰა ზალა თუ ბაშია და არა გაკმენტი ორა ვეჩო არა კაი მიცინის კიდე აუ ერთი ცალი მინდა რომ იმე სიმეტრიულად იყო კაი წამ ეხა გვინდა სტაფილო ნიკა უყურე უყურე მაგ მოდი აგირა მოდი მე კი არა ამათულა დაუგდო აი ეს უყურე ეხა უყურე გამრავლდნენ ადი გამრავდი შეგაგროვე ავიდი ამოყარეგულები გაიწი ხელს უშლი ოპა აიგულაი ვაი მე აქეთა სოფლი პატარა ის გაზრება ბიჭო აი ხა ვარ დაო არფი ნუ ყურებ ოპა ჯიგარო ბევრი გავამრავლოთ და მე რა პროფესიები მიცით გამოდი ეს დავანგრიოთ ეხა მოი დავამშვიდობთ და ეგ არა წამო აი გამოდი ეს ზევით დღეისთვის ხალხო თუ მოგეწონათ დალაიქეთ და დასაბსკრაიბეთ და კომენტარებში დაწერეთ ან შეგვიფასეთ რა როგორია დასაბსკრაიბეთ და კომენტარებში შეგვიფასეთ როგორი არის ეს რა 10 ბალიანი სისტემით კარგად